ხალხის გულისთვის ვართ აქ ჩვენ მოსულები. სიმართლე უნდა გაირკვეს. მიცვალებულ ჩვენ ექსპერტს ჩაუტარებთ ხელახლა. დამტკიცდება სიმართლე. ჩვენ ვართ აქ იმისთვის მოსულები, რომ დავამტკიცოთ სიმართლე. არა თუ უდანაშაულო ბავშვი იჯდეს. Ki rashit brali mi uçguys imi saşçelts moixtis tu damnashavia tu arada vincis bavshi mokle is moixtis saşçelts teli upros tvitmkuleloba mak tvitmkuleloba mak ariqo mokles da shetenes gelashvilza gelashvili rashits aris damnashavia imas moixtis im saşçelts tu damnashavia vin mokla tkoni azits mi ar vitsi vin mokla natsilshia mkudari bavshi da is da mi ar vitsi ek tvitonitsiani kvinci qo მე არ ვიცი ეგ არაფერი საერთოდ ხო და ცემის ფაქტი ის ეს, მაგრამ ჩვენ ექსპერტს გავაკეთებთ ყველანაირად. აქ არის ჩაწყობილი საქმე, აქ დაჩქარდა გამოძიება. ეს იყო უპატრონო და უპატრონობის მსხვერპლი გახდა, სხვა არაფერი. ყველას პატრონი გამოუჩდა, ქორჩიანს გამოუჩდა პატრონი და სხვებს ბოიკებს და იმებს. მაგ იყო დაკავებული 12 კაცი, ყველა გამოვიდა დარჩა ერთი. რატო? სიმართლე. ჩვენ ახალი ექსპერტი და ახალი გამოძიებას მოვიტყვით. ჩვენ მივხვდებთ ამსაც. სხვა არაფერს არ ვიტყვი. დანარჩენ გაგვარებს ხალხი. ნანა განთელა. დავხევლოთ ღმერთს. ჩვენ ახალი გამოდიოდი. მაგ დალუჯები. ჩვენ როდენ უნდა გდიოთ დაცამა ეგრე. შე გათახსილებული შე. გაიცინე ბოლო და უკანასკნელა. მათ უხარებას გამოთქვა ფრიგიტი კობა შალვაძე მახარაშვილის გარდაცვალების გამო და სამწიმერს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს. მოხდა ფაქტთან დაკავშირებით აღსრულია სისხლის სამართლის საქმე და გამოძიებას აწარმოებს სამხედრო პოლიცია. გამოძიების დეტალები საზოგადოებისთვის ცნობილი გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება.